ინტერვალური შიმშილი უზომოდ პოპულარულია, რადგან ეფექტურია სწრაფი კლებისთვის და თან მარტივია, მაგრამ ადამიანების 70% ამას არასწორად აკეთებს და ცხიმის კლების ნაცვლად იღებენ კუნთის განლევას, კუნთები განილევა და წყალს იკლებს ორგანიზმი და გონია რომ სასწორზე დაიკელი, სინამდვილეში გრძელვადაში კუნთების განლევა ორგანიზმისთვის კატასტროფაა. ზოგი ადამიანი საერთოდ ვერ იკლებს, ზოგი პირიქით ამბობს რომ მოვიმატე, რადგან კი მცირე ფანჯარა, როცა ჭამენ ადამიანები და დიდი ფანჯარა შიმშილის, მაგრამ იმ მცირე პერიოდში იმდენი შეიძლება ჭამოს ადამიანმა, რომ გადააჭარბოს თავის დღიურ ნორმას და პირიქით წონაში მოიმატოს. და მეტიც, ინტერვალური შიმშილი ზოგ ადამიანში იწვევს ბევრის ჭამის ეპიზოდებს, შემდეგ თავს იდანაშაულებენ, იზღუდავენ, მკაცრ დიეტაზე არიან, მერე ისევ ბევრს ჭამენ და ასე წონაში იმატებენ პირიქით და ამ მანკიერ ციკლში შედიან. იო-იო დაიეტინგს ეძახიან საერთო ჯამში, იო-იო დიეტობას. შიმშილობა ზოგადი სახელია, სრულად არ შიმშილობს ადამიანი, რა თქმა უნდა. მას აქვს ფანჯარა, ორი ფანჯარა. დროის ფანჯარაზეა საუბარი, რაღაც მონაკვეთი როცა ჭამ, მაგალითად 8 საათიანი მონაკვეთი, როცა ორჯერ ან სამჯერ შეჭამ ამ 8 საათის განმავლობაში და 16 საათიანი მონაკვეთი, როცა საერთოდ არაფერს არ ჭამ. ანუ შიმშილობ. ამ დროს წყლის დალევა შეგიძლია. სხვა მეთოდები არსებობს, აი ამ შიმშილობის, შეიძლება ზოგმა ადამიანმა 14 საათი შიმშილოს და 10 საათი ჭამოს, 10 საათიან ფანჯარაში, ან 5 დღე ჭამოს და 2 დღე იშიმშილოს, ან ყოველ მეორე დღეს იშიმშილოს. მოკლედ განსხვავებული ფორმებია, ზოგი უფრო ექსტრემალური, ზოგი უფრო მარტივი. და რატომ მუშაობს ეს დიეტა? რატომ მუშაობს შიმშილობა? პირველი იმიტომ, რომ როცა შიმშილობ, იგულისხმება, რომ როცა ჭამ იმ ფანჯარაში შედარებით ცოტას ჭამ და ცოტას რო ჭამ და დიდხანს შიმშილობ, წონაში იკლებ, იმიტომ რომ ორგანიზმი ხარჯავს ცხიმს ენერგიისთვის. მეორე არის რომ მარტივია და შენ არ გიწევს რაღაცა რთული რაღაცების გაკეთება და ფიქრი იმაზე რომ ეს დილით ჭამოს საღამოს ეს ჭამ და დაგეგმვა არ გიწევს ბევრის, მარტივად შეგიძლია რომ ეს დიდი ფანჯრები გააკეთო და იშიმშილო და ასე დაიკლო და ასეთი მეთოდით დაახლოებით 1-3 კილოს იკლებენ თვის განმავლობაში. გააჩნია რამდენი აქვს დასაკლები, რაც უფრო ბევრი აქვს დასაკლები, მით უფრო ბევრს იკლებს, რაც უფრო ცოტა, მით უფრო ნაკლებს. ხო, თავიდან რომ ის შედარებით დიდი კლება, ის როგორც წესი არის წყლის კლება და ეს წყლის გამოა. და რა სარგებელი მოაქვს ინტერვალურ შიმშილს? პირველი არის რომ ინსულინის მგრძნობელობას აუმჯობესებს, რაში გვჭირდება ახლა ეს რა არის? როცა შიმშილობ, მოკლედ ინსულინის რაოდენობა ეცემა ქვევით. როცა ქვევით ეცემა, ორგანიზმი ცდილობს რომ მის მიმართ იყოს უფრო მგრძნობიარე და ეს კარგია იმიტომ რომ მეტი იმუსლის ცხიმი იწვის, ნაკლები ცხიმი გროვდება, გლუკოზის მეტაბოლიზმიც უმჯობესდება და ჯამში ანთებაც მცირდება ორგანიზმში და ორგანიზმის ეს ყველაფერი არის კარგი. მეორე მნიშვნელოვანი რაც ხდება, ტრიგლიცერიდების რაოდენობა მცირდება, ტრიგლიცერიდები იგივე ცხიმები სისხლში და გულის დაავადებების რისკი მცირდება. ახლა ძნელია თუ არ არის ძნელი ინტერვალური შიმშილი, სხვა გაჩნია როგორ რეჟიმს აირჩევ, რაც უფრო მკაცრია, მით უფრო ძნელი დასაცავია, მაგალითად კვირაში 2 დღე რო არ ჭამო ძნელია, ყოველ მეორე დღეს რომ არ ჭამო კიდევ უფრო ძნელია და ყველაზე მარტივი არის რომ 14 საათიანი შიმშილობის ეპიზოდი გააკეთო და შემდეგ 10 საათიან ფანჯარაში ჭამო. ეგ ყველაზე ადვილად მაგას ეგუება ხალხი და 16-8-ზე მიიჩნევა სტანდარტი, მოკლედ რომელსაც ყველაზე მეტი ადამიანი მიყვება. ეს განსაკუთრებით შიმშილობა განსაკუთრებით კარგია იმ ადამიანებს, ვისაც აი მთელი დღე რაღაცას სუსნაობს და ჭამს. იმ ადამიანებისთვის, ვინც აი პროფესიონალები არიან, დაკავებულები არიან და ზოგჯერ შეიძლება საათები ისე იმუშაონ, რომ საერთოდ არ გაახსენდეთ ჭამა, ეგეთი ადამიანებისთვის კარგია. ასევე ადამიანებისთვის, რომელსაც ურჩევნია, რომ ცოტა ბევრი ჭამოს, როცა ჭამს, იმიტომ რომ აქ ცოტა საშუალება გეძლევა, რომ ის 2 ჭამა ან 3 ჭამა, ცოტა დიდები ჭამო, იმიტომ რომ მერე ფანჯარას აკეთებ დის. მაგრამ თუ ისტორია გაქვს კვებითი ქცევის დარღვევის, მაშინ შიმშილობა შენთვის არ არის. აი ეს ძალიან მკვეთრი ხაზი უნდა გაავლოს ადამიანმა, რადგან კვებითი ქცევის დარღვევას აუარესებს შიმშილობა. ასევე ადამიანები, ვისაც ქრონიკული სტრესი აქვს, მათთვის არ არის. ქალები, რომლებიც ისედაც გამხდრები არიან, გოგონები მაგალითად. ახლა რა პრობლემაა შიმშილობასთან დაკავშირებით და რაშია საქმე? როცა შიმშილობ, მადა იზრდება მნიშვნელოვნად და რაც შიმშილის ჰორმონია გრელინი მნიშვნელოვნად იმატებს.
და საკვები გეჩვენება უფრო გემრიელი და შენი ტვინი უფრო მეტად ეძებს გემრიელ საკვებს. მეორე მხრივ, როცა წონაში იკლებ და კალორიების დეფიციტი გაქვს, შენი ორგანიზმი ამას ეგუება და შენი მეტაბოლიზმი მცირდება და შეიძლება 15%-ად შემცირდეს მეტაბოლიზმი და მეტაბოლიზმი რომ მცირდება, უფრო ნაკლებ კალორიას წვავ, ნაკლებს მოძრაობ ბუნებრივათაც და ეს პრობლემაა, რა ნაყროვანების ჰორმონი ლეპტინი მცირდება და უფრო მეტი საკვები გჭირდება იმისთვის, რომ თავი დანაყრებულად იგრძნო. ასევე, როდესაც ესე შიმშილობით წონაში იკლებს ადამიანი, კუნთები იშლება, ეგ ძალიან დიდი პრობლემაა. თუ არ ვარჯიშობ, განსაკუთრებით, და კუნთების კარგვა პირდაპირ დაკავშირებულია ძალიან ბევრ ჯანმრთელობის პრობლემასთან, მათ შორის ინსულინ რეზისტენტობასთან, მათ შორის ცოტა კალორიის დაწვასთან და მეტაბოლიზმის შენელებასთან. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ კუნთები შევინარჩუნოთ, რაც ეს უარყოფითი მხარე აქვს ინტერვალურ შიმშილს. რაც შეეხება ავტოფაგიას, ადამიანები ბევრი საუბრობს ავტოფაგიაზე, რომ ძალიან კარგია და რაღაცა. ეს 16 საათიანი შიმშილობა როგორც წესი ავტოფაგიაზე დიდად არ მოქმედებს. შესაბამისად, რო ვთქვათ, რომ განსაკუთრებული სარგებელი მოაქვს, არა, ის რომ ორგანიზმი გაწმიდოს ტოქსინებისგან, ესეთი მნიშვნელოვანი არა, ძალიან მცირე დოზით შესაძლებელია. და როცა გელაპარაკებიან რომ შიმშილობა, ავტოფაგია, წონის კლება, მაგრამ ისინი არ ამბობენ როგორ შევინარჩუნოთ კუნთები, როგორი უნდა იყოს კვების სტრუქტურა, რამდენ ხანს შეიძლება შიმშილობა, აი ამ ყველაფერს გეტყვით ახლა მე. პირველი და ჩვენი მთავარი ამოცანა, როცა შიმშილობთ, არის რომ კუნთები დავიცვათ. ეს არის ყველაზე მთავარი, კუნთები დავიცვათ განლებისგან. ამიტომ უნდა მიიღოთ ცილა. ცილის მიღების რეჟიმი დაახლოებით რომ ვთქვათ, არის შენი სხეულის მასა რაც არის, რამდენ კილოც ხარ, ის უნდა გამრავლო 2-ზე და რა რიცხვსაც მიიღებ, იმდენი გრამი ცილა უნდა მიიღო ყოველ დღე. მაგალითად, თუ 70 კილო ხარ, დაახლოებით 140 გრამამდე ცილა უნდა მიიღო. 140 გრამი ცილა არნიშნავს 140 გრამ ხორცს. ბევრად მეტი ხორცია საჭირო იმისთვის, რომ 140 გრამი ცილა მიიღო. ცილის სხვა წყაროები არსებობს, რა თქმა უნდა, მარტო ხორცი არა. მეორე მნიშვნელოვანი, რაც აუცილებლად უნდა გააკეთო, როცა შიმშილობ, არის ძალისმიერი ვარჯიშები. 3-4 კვირის განმავლობაში აუცილებელია იმისთვის, რომ კუნთები არ განილიოს. ძალისმიერი ვარჯიშები ეხმარება კუნთებს შენარჩუნებაში. საუკეთესო ცილის წყარო რა არის, როცა ცილაზე ვამბობთ? ყველაზე კარგი არის ცხოველური ცილები, რა თქმა უნდა, ქათმის ხორცი, ინდაური, ძროხის ხორცი, უცხიმო, სასურველია, კვერცხი, ბერძნული იოგურტი. თხილეულშიც არის ცილა და ყველშიც არის ცილა, თუმცა მათში არის ასევე ცხიმები. ცხოველური ხორცი საუკეთესოა, იმიტომ რომ შეიცავს სრულ ამინომჟავების კომპლექსს, შესაბამისად აქვს თავისი დიდი უპირატესობა და მცენარეული ცილები არ შეიცავს საკმარის რაოდენობით და ლეუცინს აქვს კიდევ მნიშვნელობა, ანუ ეს არის ამინომჟავა, რომელიც მნიშვნელოვანია კუნთების სინთეზისთვის და იმისთვის, რომ კუნთები შეინარჩუნო, ეს ამინომჟავა გჭირდება და ეს ამინომჟავა ცხოველურ ცილებშია წარმოდგენილი კარგად. ამიტომ როცა შიმშილობ, ცხოველურ ცილებს აქვს დიდი მნიშვნელობა. რაც შეეხება ვარჯიშებს, როცა ვარჯიშებს აკეთებ, უნდა იყოს პროგრესული, ანუ უნდა დატვირთო კუნთები და კუნთების დატვირთვა უნდა გაზარდო დროთა განმავლობაში. წონით ვარჯიშებია მნიშვნელოვანი, ასევე საკუთარი სხეულის წონით ვარჯიშებიც, ბუქნები როგორც არის, აზიდვები როგორც არის, აწევები და ასე. ანუ სხვა ფორმის ვარჯიშები და თუ კი წონებით ვარჯიშობ, კიდე წონები დროთა განმავლობაში უნდა გაზარდო, იმისთვის რომ კუნთების სინთეზი მოხდეს, კუნთების ზრდა დასტიმულირდეს, ეგ არის მნიშვნელოვანი. თუ წონებს ვერ ზრდი, რაოდენობები შეგიძლია გაზარდო, ანუ ინტენსივობა და რაოდენობები, ეგეც ასტიმულირებს კუნთების ზრდას. არა ისე ეფექტურად, როგორც წონების გაზრდა, მაგრამ მაინც. დრო როდის არის ვარჯიშისთვის, როცა შიმშილობ, როცა შიმშილის დღეს არაა სასურველი მძიმე ვარჯიშები. და თუ ვიტყვით, რომელია საუკეთესო დრო ვარჯიშისთვის, როცა ვშიმშილობ, შიმშილის ფანჯარა არ არის კარგი დრო, როცა შიმშილს ამთავრებ, მაშინ შესაძლებელია და მე უნდა ჭამო ან ცილოვანი საკვების მიღებიდან 1-დან 3 საათის განმავლობაში რომ ივარჯიშო. ეგ არის ყველაზე კარგი, იმიტომ რომ დასტიმულირდეს კუნთების ზრდა. როგორც მინიმუმ თუ ვერ გაიზრდი კუნთები შეინარჩუნო და არ განგელიოს. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი.
და თუ მთელი დღე შიმშილობ, შიმშილის დღეებში არ არის რეკომენდირებული რომ ივარჯიშო, განსაკუთრებით მძიმედ, სიარული შესაძლებელია. როცა საუბარია ხოლმე შიმშილზე, არის კითხვები, რომ შიმშილის დროს რა შეიძლება და რა არ შეიძლება. წყლის მიღება შეიძლება და უშაქრო ჩაი და ყავას მიღება შეიძლება. და საკვები არ უნდა მიიღოს ადამიანმა. და აქაც არის გამონაკლისი და ზუსტად მაგას ვიტყვით, როცა კალორიების დეფიციტს ვამბობთ, ეს კალორიების დეფიციტი არ უნდა იყოს ძალიან სასტიკი. განსაკუთრებით თუ ადამიანის შეჩვეული არ არის და ძალიან აგრესიული არ უნდა იყოს. მაგალითად, როცა ვამბობთ, რომ ყოველ მეორე დღეს შიმშილობს ადამიანი, ეს შიმშილობა შეიძლება ნული არ იყოს ამ დროს. ანუ იმისთვის რომ ნაკლებ აგრესიული გავხადოთ, ნული არ უნდა იყოს და იყოს რომ 500 კალორიამდე შეჭამო და არა ნული. აი ეს არის მთელი ამბავი. და თუ კი მაგალითად 16-8-ზე შიმშილობ, აქ არა აგრესიულობა ის კი არ იქნება, რომ ის 16 საათის განმავლობაში დაიწყო ჭამა. არამედ ის, რომ აი ეს 8 საათიანი ფანჯარა არ ქონდეს ძალიან მკაცრი და ჭამო ყველაფერი და ჭამო ცოტა ნაკლები, ვიდრე შენს ორგანიზმს ჭირდება. მაგალითად, შენი დღიური კალორიების საჭიროება თუ არის 2400 კალორია, დაახლოებით ჭამო 2100 ან თუ ბევრი გაქვს დასაკლები 1900. მაგრამ არა 1200 და არა 1000. აი ამაზეა საუბარი, არა აგრესიული უნდა იყოს. შენი დიეტა, შენი კვებითი ქცევა უნდა იყოს არა აგრესიული. რაც გჭირდება, იმაზე ცოტა ნაკლები უნდა ჭამო. იმის ილუზია, რომ მე მაგალითად შიმშილობ და ჭამის ფანჯარაში რამდენსაც მინდა შევჭამ და მაინც დავიკლებ, არ უნდა გქონდეს, ეგრე არ მოხდება. ესე ჯადოქრობა არ არსებობს აქ, თუ ცოტას არ შეჭამ, წონაში ვერ დაიკლებ. როგორ უნდა მივხვდეთ აგრესიული დიეტაზე ვარ თუ არა? ეს ყველაზე მთავარი კრიტერიუმი არის, რომ თუ სულ გცივა, თუ სულ თავს გრძნობ დაღლილად, ნორმალური ძილი არ გაქვს, ან ხალი ხარ და მენსტრუალური ციკლის პრობლემები დაგეწყო, ან მუდმივად აკვიატებები დაგეწყო საკვებზე, ეს ნიშნავს, რომ ძალიან ძლიერ კალორიული დეფიციტში ხარ და დაანებო თავი, თორე ცუდ შედეგებად უნდა მიხვალ. მესამე არის, როგორ დავიწყოთ ჭამა. ჭამა უნდა დაიწყო ცილით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მაგალითად, 200 გრამი იოგურტი, 200 გრამი ქათმის ფილე, ან კვერცხი, თქვათ ერთი სრული კვერცხი და 3 კვერცხის ცილა. ცილები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ დროს. და შემდეგ აუცილებელია ასევე ბოსტნეული. ან ბოსტნეული, ხო, მიმდევრობას კატასტროფული მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა უშუალოდ პირველი ლუკმა ცილა იქნება ამ დროს თუ ბოსტნეული იქნება, მაგრამ ტკბილეული რო არ უნდა იყოს, ეგ მნიშვნელოვანია. ყველაზე საუკეთესო მიდგომა ზოგადად არის, რომ პირველი ლუკმა უნდა იყოს ცილა, მერე უნდა იყოს ბოსტნეული და თუ ტკბილი გინდა, უნდა იყოს მერე ყველაზე ბოლოს. ასევე შესაძლებელია ფსილიუმის მიღება, ფსილიუმი ერთ-ერთი საუკეთესოა, ხსნადი ბოჭკო, ან ხსნადი ბოჭკოს შეიცავს ასევე შვრიის ფაფა, ამიტომ შვრიის ფაფა ერთ-ერთი საუკეთესოა ხოლმე საუზმეზეც და არა მარტო საუზმეზეც. შაქრების მიღებას უნდა მოერიდო, რადგან შაქრები ძალიან დიდი პრობლემაა, შაქრები, პურეულობა და ესეთი რაღაცები ძლიერ მადას იწვევს მოკლედ და მე ძნელია რა, აი მაგ ციკლში რო შეხვალ, რომ ტკბილებს შეჭამ იმ ფანჯარაში, როცა ჭამ და მე შიმშილობ, მე ისევ ტკბილებს, აი მაგას მოყვება მე მეტი და მეტი ჭამა, იმიტომ რომ შენი ორგანიზმი იცოდე რომ მეტად ეძებს ტკბილს ამ დროს, როცა ასეთ შიმშილობის ფანჯრებს აკეთებ, მეტად ორიენტირებულია. ამიტომ არის რომ თავში უნდა გქონდეს რომ ხორცს პლუს ბოსტნეული, ეს უნდა იყოს ძირითადი საჭმელი და თუ ტკბილი გინდა, მერე და ისიც ცოტა. და როგორ უნდა დავამთავროთ კვება? კვება უნდა დავამთავროთ ნელა მონელებადი ცილებით, მაგალითად ცილა კაზეინი, აი რაც რძის პროდუქტებში შედის, მაგალითად ბერძნულ იოგურტში ან ხაჭოში, რადგან შეაჩეროს ან შეანელოს ღამე ცილების დაშლა. კაზეინი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ხრივ. მაგალითად, საუკეთესო დამთავრება არის დღის 250 გრამი ბერძნული იოგურტი მაგალითად. უნდა თავიდან აიცილო მაქსიმალურად ძალიან გემრიელი საკვები, ან მაღალ ცხიმიანი და ტკბილი საკვები, რადგან ეს დოფამინის დაჯილდოების სისტემას ასტიმულირებენ და მე მეტი და მეტი ტკბილი გინდა და binge eating-ს ეძახიან, ანუ ბევრის ჭამ, ბევრს რო ჭამ მე ძალიან. აი მაგის რისკებს ზრდის მნიშვნელოვნად, მაგისი რისკები ისედაც გაზრდილია ადამიანების დიდი ნაწილი, ვინც
შიმშილობას ირჩევს, მერე ეს ბევრი ჭამის ეპიზოდები ეწყებათ. ამიტომ ყურადღება მისაქცევი. საკვების დაწყებამდე 400-500 მილილიტრი წყლის დალევა ჩვეულებრივი პრაქტიკაა და ხშირია და მისაღებია. ქალების შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ 18 საათზე მეტი შიმშილობები არ გააკეთონ, განსაკუთრებით მაღალი სტრესი თუ აქვს ქალს, რადგან შეიძლება მენსტრუაციის პრობლემები გამოიწვიოს ამ მომატებულმა კორტიზოლმა და ძილის პრობლემებმა. ამიტომ ზოგადად სასურველია, რომ 12 საათიანი შიმშილობით დაიწყო და მერე ნელ-ნელა გაზარდო იქიდან გამომდინარე, რამდენად კარგად ეგუები და რამდენად კარგად მოქმედებს შენს ორგანიზმზე, თუ არა უნდა გაჩერდე. თუ გრძნობ, რომ ბევრი ჭამის ეპიზოდები დაგეწყო, უნდა გაჩერდე. ეგ ძალიან დიდი რისკია და იმიტომ რომ შეიძლება შეიყვანოს იმ ციკლში, ბევრი ჭამის ციკლში, რომლიდან თავის დაღწევაც მერე ძნელია. ასევე ადამიანი თუ ორსულად არის, ან ახალგაზრდა 18 წლამდეა, მაღალი სტრესი აქვს, ამ დროს ადამიანს ისედაც ჭირდება გადამეტებული ზედმეტი კალორიები ჭირდება და ამ დროს კალორიის დეფიციტი ზოგადად არ არის რეკომენდირებული. რაც შეეხება დანამატებიდან, რა თქმა უნდა, ჯადოსნური დანამატი არ არსებობს, რომ მიიღო და პრობლემა მოგიგვაროს ყველაფერი. პროტეინები ერთ-ერთი საუკეთესოა, რადგან პროტეინები მოქმედებენ გრელინზე, გლუკაგონის მსგავს პეპტიდზე და ესე და ჯამში მადას ამცირებენ და კარგია თან ცილებს იღებ, ამიტომ პროტეინები, ვეი პროტეინები არის ერთ-ერთი საუკეთესო ამ დროს. თუმცა ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს, რომ თუ თირკმლის პრობლემები გაქვთ, ეს შიმშილობის ეპიზოდები და ეს ბევრი ცილის მიღება რეკომენდირებული ამ დროს არ არის. მეორე მნიშვნელოვანი საკვები დანამატი არის psyllium-ი. psyllium-ს ძალიან ბევრ ჩემს ვიდეოში ვახსენებ ხოლმე მოკლედ და მართლა კაია და იმიტომ ან ფხვნილი წყალში გახსენი დალიე და ოღონდ წყალში აუცილებლად უნდა გახსნა და უნდა დალიო სანამ ჟელესებრივ ფორმას მიიღებს მანამდე რომ კუჩი მიიღოს ეგ ჟელესებრივი ფორმა რომ გაიზარდოს მერე კუჩი და დანაყრების შეგრძნება გქონდეს. არასდროს პირდაპირ ფხვნილად არ უნდა შეჭამო psyllium-ი, არ შეიძლება, იმიტომ რომ რისკი აქვს იმის, რომ შეიძლება მე საყლაპავში გაიზარდოს და მიაწვეს ტრაქეას და მოხრჩობა გამოიწვიოს, ამიტომ ეგეთი რაღაც არ უნდა წყალში უნდა გახსნა, უნდა დალიო. ასევე როცა მეტაბოლიზმი ნელდება და მადაზეც მოქმედებს კოფეინი, მწვანე ჩაიც და ერთ-ერთი რედიენტიცაა, რომელიც რეალურად ჩემი შემოტანილი საკვები დანამატია, ვისაც გაინტერესებთ რედიენტზე დეტალური ინფორმაცია და ყველაფერი, ლინკს ჩავსვავ ქვევით და შეგიძლიათ იხილოთ. ზუსტად რედიენტი შეიცავს კოფეინს, მწვანე ჩაის, ასევე თეთრი ლობიოს ექსტრაქტს, რომელიც ნახშირწყლების შეწოვას ამცირებს და ეხმარება, ნამდვილად ეხმარება, ბევრი კვლევებით არის დადასტურებული, რომ კოფეინიც, მწვანე ჩაიც ეხმარება, თეთრი ლობიოს ექსტრაქტს ეხმარება და პიპერისაც შეიცავს. ხო, რატო ეხმარებიან? იმიტომ რომ აი ეს რომ მცირდება მეტაბოლიზმის აჩქარებას და ასევე მადის შემცირებას და თეთრი ლობიოს ექსტრაქტი დამატებით ეხმარება ნახშირწყლების შეწოვის შემცირებას. ხო, მაგნიუმის საკვები დანამატებიც მნიშვნელოვანია მაგ დროს, რადგან ძილის პრობლემის მოგვარება. მაგნიუმის გლიცინატი ან მაგნიუმის ციტრატი ორივე შესაძლებელია 300-დან 400 მილიგრამამდე დღის განმავლობაში და დ-ვიტამინი 2000 საერთაშორისო ერთეული. ეგ არის ძირითადი დანამატები. და თუ გაიდლაინებს მივყვებით, მოკლედ ზოგადად დაბალანსებულ კვებაზე უკეთესი არ არის შიმშილობა, მაგრამ შიმშილობა ზოგ ადამიანს ურჩევნია. შიმშილობას ხო თავისი უპირატესობები აქვს, მაგრამ თუ დაბალანსებულად იკვებები და კალორიის დეფიციტი შეიქმნი, ისედაც გაქვს ეგ ბენეფიტები, ანუ ცხიმები დაიწევს, ინსულინის მგრძნობელობა გაუმჯობესდება, ისედაც. ყველაზე უსაფრთხოს თუ ვიტყვით დიაპაზონს 14 საათიანი შიმშილობაა, ყველაზე უსაფრთხო და თან შიმშილობაც რო ჩაითვალოს რა ეგეთი და თან ადვილი. 16 საათიანი მიიჩნევა სტანდარტად, ცილის მიღება აუცილებელია. რაც უფრო დიდხანს შიმშილობ, მით უფრო ძნელია აგრესიული შიმშილები სწრაფად გაკლებინებს, მაგრამ სამაგიეროდ რისკებიც მეტი აქვს, რომ მერე ბევრი ჭამა დაიწყო და აინაზღავრო ძალიან მალე ის რაც დაიკეტა. თუ საუბარია იმაზე, რომ 14 საათიან შიმშილობაზე იქნებიან 16 საათიანზე, მაშინ მთელი ცხოვრება შესაძლებელია დაბალანსებულ კვებასთან ერთად და საკმარის რაოდენობა ცილებთან ერთად, მაგრამ თუ საუბარია იმაზე, რომ ყოველ მეორე დღე შიმშილობ ან კვირაში 2 დღე შიმშილობ და 5 დღე ჭამ, ესეთ შიმშილობების დროს სანამ მიაღწევ წონის დაკლებას კი შესაძლებელია მე უნდა შეწყვიტო, მე ჩვეულებრივ დაბალანსებულ კვებაზე უნდა გადახვიდე. ზოგადად ძლიერი შიმშილობის დიაპაზონი რეკომენდირებული 3 თვეზე, 4 თვეზე მეტი არ არის. უნდა შეწყვიტოს ადამიანმა და დაბალანსებულ კვებაზე გადავიდეს, რადგან რისკები იზრდება, იმიტომ რომ აი ეს ბევრი კვების
რისკები და მე აი ამ იო დიეტობის ციკლში შესვლის რისკები იზრდება, ამიტომ ყურადღებაა საჭირო. ხო, ნუ თუ ადამიანს ისეაც დაბალი წონა აქვს, არ არის შიმშილობა რეკომენდირებული და ან ანორექსიისკენ, ან ბულიმიისკენ მიდრეკილება თუ აქვს არა. ასევე თუ ცხიმისა და ცოტა აქვს გამოიწვევს სიცივის მიმართ გრძნობელობის გაზრდას და ვერ აიტანს სიცივის აუტანლობას, სულ როცივა ადამიანს მე ეგ დაემართება. ამიტომ არ არის რეკომენდირებული. ანუ თუ როგორც ხელსაწყოდ გამოიყენებ წონის კლებისთვის, ცუდი არ არის შიმშილობა და ზოგადი ორგანიზმის მდგომარეობისთვისაც 14-16 საათიანი შიმშილობა ჯამში ცუდი არ არის. კარგია, ოღონდ ეს ცილების მიღების პრინციპი და ის კვების სტრუქტურა უნდა დაიცვათ, რაც ზევით გითხარით. თუ ამას შეძლებთ, მაშინ რა თქმა უნდა წონის კლება ეფექტური იქნება, კუნთებსაც შეინარჩუნებ, მუცლის გარშემოწერილობაც შემცირდება და შენი მეტაბოლიზმიც არ შენელდება, ან შენელდება ძალიან მინიმალურად და ეგ პრობლემა არ არის და თან თავიდან აიცილებ წონის ჩქარა მომატებას. მადა შეგიმცირდება, ტრიგლიცერიდები დასტაბილურდება, ინსულინის მდგომარეობა გაუმჯობესდება, რაც თავისთავად კარგია. აი ეს იყო რის თქმაც მინდოდა, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები დალაიქეთ, თუ მოგწონთ ჩემი არხი გამოწერეთ. თუ ვისაც გინდათ დონაციების გაკეთება, აღწერაში მაქვს ანგარიშის ნომრები და შეგიძლიათ დონაციები გააკეთოთ იქიდან. მადლობა თითოეულ ჩემს გამომწერს, თითოეულ ადამიანს, ვინც მიწერთ კომენტარებს. მადლობა რომ გაინტერესებთ.